So I ask you, please, for Lydia. Spicy, I like that. Film sukurab dida mowitsqine da metke shemova live shit kom. Ra khteba bavshebo. Davai tsavi gitkhve. Kes rogor daktsinia pram ho, ime. Aba ratkves. Rogor khar. Ушла саги же че асвене но кесо нездас хэс рагацэс мигдэбс халхо мара рагац периодис мэре кайвэлэс холапэн ану укурэбс заан гаг михария ро прайм хаусе гаактиурда да асэ шэмдэк мэ ну ар вар сакартвелоше ай эсэти гаремоши вар эхла бовшвебо эсэти рагаца прайвэт синема савит макс моцобили და მარტო უყურებ ფილმს და მივირთმევ ღვინოს. ესო მეც ბერუაშვილი ვარ. ფეხის ტერფი გვანახეო. ვაი მე ფეტიშები ვონთერ შემიძლია. დახტება. მეტი. რა ფილმს უყურებ რაღაცა აი არ ვიცი სახელიც არ ვიცი რაღაცა ჯულია რობერტსი და ვაი მე ამ კაც რა ქვია აი მეორე კაც რა ქვია ჯეკ ნიკოლსონი არა დამავიწყდა ახალი ფილმი სალომე გბაძავდა და დიესამ რა აცხა ცოლის თემა და შენ არა ლობიო მირჩევნიაო სალომე გბაძავდაო მოიცა სად იყო რა მე იყო რა ხდება ან წინა დადება ვერ გავიგე სალომე გბაძავდა და დიას სამრაც ხა ცოლის თემა და შენ არა ლობიო მირჩევნი ვერ გავიგე და კაი დრო სამახვედი პრაიმ ჰაუსთან მეც მაგას ვამობ ხალხო ჩემ ცხოვრებაში აი კიდევ ერთხელ გეტყვით რომ ჩემ ცხოვრებაში ყველაფერი ხდება რაღაცა მიზეზიდან გამომდინარე მე რო არ წამოვსულიყავ ახლა აი ესეც საოცარ ადგილებში თუნდაც აი ესეთ მაგარ ადგილებში მე ვერ ვიქნებოდი ასე რომ ხო არა რა უნდა შევიდე ხალხო ხო არაფერზე არ ფიქრობ ახლა. შენ ვაფშე კიდია ხო პრემავს? არ მკიდია. ძალიან ბევრი ძალიან საინტერესო ადამიანი გავიცანი და საერთოდ არ მკიდია, გულ შემატკივრობ. და ასე აქტიურად ვერ უყურებ, იმიტომ რომ ძალიან დაღლილი ვარ ხოლმე როგორ წესი, მაგრამ გულ შემატკივრობ ბევრ ადამიანს და ძალიან კარგია რომ მოიქოქა პრაიმ ჰაუსი, მიხარია რომ აქტიურობენ ბავშვები და ასე შემდეგ. ეს ძალიან დასაფასებელია ზოგადად. უნდა ანუ პრაიმ ჰაუსი ზოგადად შრომასთან და ამ ყველაფერთანაა დაკავშირებული. ძალიან აქტიური უნდა იყო, ძალიან უნდა ხტები ასე რომ რალამაზები ვართ პერუაშვილებიო დიესა და სალომე უშხვაძე რას ფიქრობ რა ხდება მაშორ ისეთი ლამაზი ხარ კორსისი დავლეო შენ ფანი ვარ გთხოვ და მაფოლობე ვის გულ შემატკივრო აბა თუ გამოიცნობთ მე მეექვსე სეზონში შესვლას აპირებ მეექვსე სეზონი აღარ იქნება
კესო რატო შენ გააკეთე შენი გადაცემა მოდა და ტენდენციებიო. იც რა არ მინდა, ესეთი გადაცემები არ მაინტერესებს. თუ რამე გაკეთება შეიძლება პოდკასტი გავაკეთო და რაღაცა ყველა საკითხზე ცოტა ვისაუბროთ. უფრო გოგოშკურ თემებზე და პირად ურთიერთობებზე და ყვითელ თემებზე. მოდა და რაღაცა ჩაცმე, მაინც და მაინც ჩემი სტიქი არ არის. მიშოს ვაინე ჩემი პატარა. Salome Kapanadze. Kapanadze tu shqani. Orive zan saqvarelia. Arts erti ar damitovebia es negativor talxase ra. Orivestan zan dadebichi urtiertoba mak da zan mikhario ro ese shetamashden da kark kontnanu kark tamash nachveleben khalks da ashkarat khalkhi yalaparakes da es ari showshi qopnis mizanits da ro ragatsa qoratqeba miksie da qocha khorevas. А, მადლობა ზურა. ჩხუბი მოუვიდათ. ესა საყვარელო. ჩხუბი მოუვიდათო. Ну, ეხლა იქ ყოლა ჩხუბი მოსდის და მე რაღაცა მე დალაგდებიან ალბათ. ჩხუბის garaშე, ჩხუბი თუ არ მოგდის არავისთან პრემჰაუსში, დამიჯერე მე პროექტი გიშვებს. ასე რომ ჩხუბი უნდა მოგივიდა, ბალდებული ხარ რომ იჩხუბა. ხოლმე და არ გამოდი. ამას თამაში თუ ქვია, დახოცეს ხო ერთმანეთი? დახოცეს ხო ერთმანეთი? ნინიმ და ანიმ რო დააყარეს ნახე. ეს თქვენ რო იმებს აჩოტებს მაბარო. აი ნახე სალომემ რო ჩაიცვა ჩემი დასაცმელი. აი გვიცი კაცო, საერთოდ მე გამიკვირდა რომ ჩემი პერსონაჟი ისევ გააცოცხლა ეს პროექტში, იმიტომ რომ როგორც წესი მონაწილე როცა მიდის ხოლმე იქ აღარ ხდება იმ ადამიანების განხილვა და მე ძალიან სიამოვნებს ხოლმე რომ ესე რაღაცა გადაობით ხანდახან მიშო კარიკასაკეთებს ჩემს პაროდიებს და საერთოდ არ წვენს და არ აღვქვა რაღაცა ტრაგიზმად. მე პირიქით ის გამიკვირდა რომ პროექტმა ეს ყველაფერი გაუშვა და პროექტის ინიციატივა იყო რომ ჩემ პაროდიები გაეკეთებინა. შემდეგში უკვე რო წამოვედი და სხვათა შორის ერთ რაღაცას გეტყვით კიდე რომ ანუ ვიღაცა რო ჩემს პაროდიებს აკეთებს ეს არნიშნავს რომ დამცინეს, ეს პირიქით ნიშნავს რომ ძალიან დადებითად არის ჩემს მიმართგანწყობელ და სახში რომ მივედი დასაცმელების წამოსაღებად, იქ ჩემი სურათი ნახე თაროზე ედოთ და ძალიან მესაყვარლა ეს ყველაფერი რომ ბავშვები ინახავენ ჩემს სურათს თაროზე. ასე რომ არ ამეს პაროდიები და რაღაცები ღლიცინი თუ ჩემთან დაკავშირებით რაღაცა არის, ანუ ეს არ არის არც დაცინო, არც რაღაცა. ცუდი ტონი ნამდვილად არა, დამიჯერე შეგნით ყოველსამ ერთად კარგი ურთიერთობა მქონდა. ისე მართალი ხარ, ეს უნდა იყო რომ იწევლე იგინო და და დაქტოვეს პროექტი საწყოს. ხნუ ახლა შოუა და ესეთი ფორმატია, რას ვიცი, მე მართლა არ მქონდა ნერვები ხალხო. აი პირველივე კვირა ჩხუბი რომ დაიწყო, იცი როგორ ვიყავით, რომ როგორ ვიყავე, იცი რომ აი არ შემიძლია. აი არ შემიძლია და რა ვქნა თქო რა. ახლა არ უყურებ, ახლა უყურებ აი ამ არაჩვეულებრივ ფილმს. სახელს არ ვიცი, მართალი გითხრა. ხანდახან უყურებ რაღაცებს, მიგდებს ხოლმე რა, ეს მიშვიათად, მაგრამ მიმოწერა მაქვს რამდენიმე მონაწილესთან, ფაქტიურად ყოველდღე მაქვს მიმოწერა და ყოველდღე მკითხულობენ და ძალიან აქტიურად არიან ჩართულები ჩემს მოგზაურობებში და კი, რამდენიმე არის რომელთანაც მაქვს ეს ხშირი ყოველდღიური ფაქტიურად მიმოწერა. კესო ბორჯომიდან მოკითხო, ძალიან მემასებიო. მადლობა ბორჯოს მოკითხო. ისე რაღაცები ხდება, ვერ წარმოიდგენ. ისეთი რაღაცები ხდება, ვერ წარმოიდგენ. მიშო, ნინისთან სინავს, ოღონ ერთად არა.
აი მადლია მიშასთვის. კესო კაპანაძეზე რას ფიქრობ? ისე დააგღალა მოშხანმა ძალიან. ან დავიღალეთ, აუ ყვირის. ხომ არა, მაშკარად ყურებადობას მატებენ და რეიტინგს მატებენ, ასე რომ რაღაცა მე მგონი რაკურს შეიცვლის ადრე თუ გვიან კონფლიქტი. არ ვიცი, ხალხო, არ ვარ შეხედული და სასწაულებლად ვარ წამოსულ და ესე ვერაფერზე ვერ გიპასუხებთ. მე როგორც ესე ნეიტრალური, ისევ ნეიტრალური ადამიანი გარეთაც ყველა წარმატებას უსურვებ და ძალიან მიხარია, რომ რეიტინგი აიწია, შეთამაშდნენ ბავშვები და იციან სად არიან და რა თამაშს ითხოვს პროექტი. დამიჯერე თვით ბევრს შიგნით არ უნდა, საერთოდ არ აინტერესებს კონფლიქტი, მაგრამ იმდენად უნდათ პროექტში ყოფნა, რომ იძულებულები არიან, რომ ი კონფლიქტი ხდები, ანუ სხვანაირად უბრალოდ გიშვებს პროექტი. თუ რაღაცა კონფლიქტებში არ ჩაერია, თუ რაღაცა ესა აქტივობა. შესაბამისად მე მაინც ვფიქრობ, რომ გარეთ შერიგდებიან და დაალაგდებიან. ყოველ შემთხვევაში, ნუ ნახოთ რა იქნება. კიდევ აი მე სადაც გვანცავს. ხან, ანუ აშკარად ეს ორი ადამიანი გავიგე თავზე ესე და ეს დაწევა რომელია ხომ და გაიგე მორშა ფინმი ესე მიკურს აქ რა მოდით რაღაცა სხვაზე გადავრთოთ რა რაღაცა ვერ მივხვდი რა სუყურებ я Netflix. Voy a obtener mi cosecha. Oh no. Ай, орцучи წავიკითხავ კომენტარებს, რაღაც ფილმი მინდა. ფილმი მინდა რა შევარჩიო ხალხო ბოდიშით. ეხლა ვერი მასშუები გიყურებ, რაღაცა ფილმს შევარჩევ და А, вот и смахот. Pretty woman. Da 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 da. Pretty woman. Ай, сокорот. Птиза у функция тема არ გაქვთ. Кес ახლად ეს ეს ფარტისე შხუბი, ну, რომ ვუყურო, ყოველ წუთს შხუბია. ой ეს არ მინა არ მინახია სხვა თემატიკა რა იყო დიასას ფარტის აბა მითხარით ბავშვებო და არ ვიცი არ მინახავს თუ მე მგონი რაღაცა ანიმატორები და ცხოველების თემატიკა ექნებოდა დიასას ხასიათიდან გამომდინარე და რა იყო თემატიკა როგორ ეცვათ მე ჭორავეთ ახლა მე არ მიყურებია მაგადაც ამის ეს ძალიან ლამაზი ხარო. აუ რა იყო ხო ხალხი ყველა წერს პრემჰაუზი. ეხლა ვარ ნიცაზე. გუში მიყავი კანში და ხოლმე ვდივარ მონაკოში 2-3 დღე იქ ვიქნები და ძირთადად ზუნდა ჯო და ასე შემდეგ Pretty woman yeah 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 Pretty woman look my way If that's what you want yes ეს ასე იძახიან. ეს ასე იძახიან, შენ და კრისტი უნდა შეგიყვანონ ფინალისტები, რომ დანარჩენები ერთი კვირით. საიდა მოიტანეთ? ჯერ ეს ერთი მე არ ვაპირებ შესვლას. ერთი კვირით. არ მეცლება, იმიტომ რომ გეგმამა ქფები საფულ გაწერილი მაქვს. მე რაღაცა ოპერაციებს ვაპირებ, ფიზიკურად ვერ შევალ. კრისტის წარმატებები. Susan.
Salome Niko Kapanadze Diesa da Salsi iqven nu me tvitonas ver gamoviten tu ar uqure ver gaikio vin da atarebs am lamas gogos chemi lamazi pichi kamatarebs ki gushin ambo vinebma tkves teo aba mitkhar vin tkva vinambobda ანუ გადაცემაში თქვენს რომ მე და კრისტი ბოლო ორი კვირა უნდა შეგვიყვანონ, ა თუ просто ვიღაცა. კი, ვინ თქვა თქო, თქვი? ანუ ვინ რა თემა? ესე გვინდაო კრისტი და კესო რომ შემოვიდეს თუ ესე არისო გადაწყვეტილიო? პროდიუსერს უთქვია. რა ვიცი, ჩემთვის არავის დაურაკია და ჯერ ფინალამდე. მე ალბათ მე მგონი რომ ბოლო ერთი კვირის ამბავში ალბათ დამირეკავენ, იმიტომ რომ ძალიან დადებითად ვარ ყოველს მომართ, მაგრამ მე სავარაუდოდ ალბათ ვერ დავთანხმდები, იმიტომ რომ არ მსალე. თუ მეცლება შეიძლება. შეიძლება, მაგრამ ცოტა ბეზარება. Ara ara nambos magazu. Ja shaqarebuls bakhil da shorti prezidentis gaqovda amis khma shaqarebuls dav shorti. A da mere ravatsa choto kham vagdebit kham shordebit ragatsa onendo khulu. ახლავარ საფრანგეთში. ხელფასი რამდენის ასე ჭამენეთ მანეს და ძალიან ბანძა ხელფასი. ხელფასი რამდენია? რას ფიქრობ უშხვანზე და კაპანაძეზე ძალიან გთხოვით ხარი, ძალიან ხალხო არ ვიცი რა ხდება. Ну თუ კამათობენ. Ну ეს არის ფორმატი რა პროექტის, თორე ხო არც ერთ მხარეს არ ვიჭერს პირდაპირ გეტყვით, ორივეს გულშემატკივრავ, ორივე ძალიან მიყვარს და ორივე ძალიან მესაყვარლებო. თავის საქმე თვითონ უკეთესად იციან, მე არაფერი არ მეკითხება და არც ვაპირებ ჩარევას, თვითონ იციან დაალაგდებიან. თავარია თქვენ ხო უკეთესად იცით რა ხდება და ვის დაუჭეროთ ხარი კონკრეტულ სიტუაციაში, თორე ხო მე ორივე საი დიდი სიყვარულით მოვიდეთ ხალ შორიდან. მაგრამ მე დიდი სიამოვნებით ვიხილავდი კაპანაძეს დიასასთან წოლში. აღარ რომანტიკულ წოლში ვიხილავდი. ფიქრობ რომ ძალიან ხდებიან ერთმანეთს. Мишас мой натра, Миша мой сам, меня так сам.